1972 წელი იყო? ხო, რა იცი შენ? იქნებოდა. და მე ნელა ეკლესიურა და ხალხი ზეგიდე რაღაცა პატრიოტული ბრძოლები ეროვნული რაღაცის კეთება ვიყავი გაშვენთილი ეკლესიაში ყველასთვის ცნობილი იყო მამა არჩილის შესახებ. მამა არჩილი როგორც იგი მეომარი, ქრისტეს იგი მეომარი, ნათელი წერტილი და ჩემს გულშიც ეს იყო და მე ერთხელ მანქანაში ვიღაცა გზაზე ამიყვანა ჩაუჯექი და ერთი ჩაოლებრივი კაცი იყო და მამა არჩილის ქადაგებები ქონა ჩართული და უსმენდა. იმ დროისათვის ყველანი აი ესე მოწაფებოდით მამა არჩილის რეული ბევრი ყავდა და ზოგი კიდე შორიდან მოწაფებოდით და პატივისცემდით და იმის შემდეგაც ჩემი პატივისცემა სიყვარული მის მიმართ მხოლოდ და მხოლოდ იზრდება. და მე ხო ვეძებდი ახლა რაღაცას ვეძებდი და ამიყვანეთ ერთი მეგობრებს უხარი. მაჩვენეთ ეს კაცი. მამა არჩილი მაჩვენეთ. ნუ ნახო. ისე ვიყავი გაზრდილი და ისე ვიყავი შაგონებული რომ ხო გახსოვთ საბჭოთა პერიოდში გლების მიმართ იყო ათვალწუნება და მხოლოდ უარყოფითი კუთხით წარმოსახავდნენ კინოებში, სხვა ნაწარმოებებში ყველა და ხალხში მხოლოდ უარყოფითი კუთხით მოიხსენიებოდნენ უგდლები. და ახლა მამა არჩილი როგორც მანათობელი ვარსკვლავი იყო. პირადად ბევრი გზას ვისნობდი. და მანდამაინც ისინი ჩემთვის ნათელი მაგალითები იყო. დილაფონ და ჩემი მეგობრები, რომლებიც ახლოს ისმოდნენ მამა არჩილს, ხო, ერთად მოვიდნენ და წამიყვანენ. მე მინდა სწორედ რაღაც, აი, ახლა გიჟი ვიყავი. ათებული ვიყავი. ბევრად ცხოვრობდი. ყეებში დავდიოდი, სამსახური მივატოვე, ყველაფერი თბილისში მივატოვე და ყეებში ცხოვრობდი, სადღაც სახლი ავიშენე და არ ეხეტებოდი ასე. და ვეძებდი. და თანაც ეკლესიაში აი მანათობელი წერტილი და ვარსკვლავი დიდია. რა ჩვენები? პატრიარქს ლაპარაკი არ არის, პატრიარქთან ასმიდები, პატრიარქი უნდა წამდა და უნდა მიყვარდა. მაგრამ ეს შორი და ჩემთვის მიუძღვნელი ვარსკვლავი იყო და მამა არჩილი, მამა უამრავი ხალხი ეხვია და რა იქნებოდა მეც ერთი მივახლოვებოდი მას და ამიტომ ასე მოცნებობდი ამას და წამიყვანა კიდევაც ჩემმა მეგობრებმა. მივედით პეტრე პავლეს ტაძარში, სასაფლაოზე არის ხო ასე? მივედით და არ დაგვდა მამა არჩილი სადღაც იყო წასული საქმეზე. და სანამ ველოდებოდით, ხო, დავიწყე ამ საფლავების დათვალიერება და ვეხეტები, მიყვარს საფლავების დათვალიერება. საინტერესოა, საფლავის ქვები საინტერესოა. ისეთი დაფიები და გავიდა კარგა რამოდენიმე ხანი და დავბრუნდი და ნახე, რომ მამა არჩილი მოსულა და რაღაც გერცახურებას აღასრულებს. და სწორედ მესმინდა, აი, ადამიანი შრომაში და თავის პირად საქმიანობაში უნდა ნახო. ხო? როგორ შრომობს? აი, მაგალითად, ქადაგი როგორ ქადაგებს, ხელოსანი როგორ ხელოსნობს, ლეხი როგორ თესავს, ხნავს და თესავს, ხო? აი ეს და მამა არჩილი რაღაც ლოცვებს აღარ მახსოვს, ითხოვს იქ ხალხი ყავს და უკითხავს ლოცვებს. ხო იცი როგორ ხმავს და როგორ შევედი მაშინვე ტაძარში და დავდექი თელი სული და გული განაგული უსმე. და უცებ შევწუნდი. რო რა არის ახლა აქაც გული გამიწყდა რა ესეთი რაღაცა მოვისმინე.
ასე რა უნდა მუსიკას ტაძარში ვფიქრობ რა მუსიკა არის ახლა ეს თუ ლოცულობს და ეს მუსიკა საიდანო ანუ ეს წამიერი ამბავია და მუსიკა მესმის და შევსმული რა უნდა აქვს მუსიკას მაგრამ ანუ ჯერ შეფასებული არ აქვს ეს მუსიკა რა მუსიკა მესმის მუსიკა რო არის ეს შევაფასე და ეთში განკითხვა რო არის ჩემში თავარი განკითხვა დაიბადა მაგრამ ამ დროს მუსიკა უკვე გადმოიღვარა ჩემში და გზნობ რომ ეს მუსიკა არის არაქვეყნიური დამატებობელი ერითაუწერელი სულ გავჟღინდა ამავსო ამ ამბავმა დამატკბო გამახარა მივხვდი პირდაპირ დავინახე რომ ეს მუსიკა და მამა არჩილის ეს ლოცვა შეხმატკბილებული იყო როგორც აი რომ ღერის ადამიანი და თან მუსიკა თან ახლავს მუსიკის თანხლებით რომ ღერის და უშუალოდ მუსიკის თანხლებით რომ ცეკვავს კაცი ხო აი მამა არჩილის ლოცვას თან ახლდა ზეციური მუსიკა ასეთი რამე იმიტომაც შევსმუნდი რომ მე ეს ათელხილები ათესმენები რაღაცა ამისგან ჩვეულებრივ პრაგმატული კაცი ვიყავი და ახლაც ასეთი ვარ დავბედი და აიმდენი ხანი არის ლოცულობ ისა და სულიერი შეძები და შეგრძნებები მე არ ამბობ და მიჩვენე ასევე არის რადგანაც არ მიჩვენე კი მინდა ყველაფერი ეს ათელმაც წინდამამებს ვენს გავსო მაგრამ და თვითმაყოფილებას კი არ ვეძები მაგრამ ასე არა რაც არის ეგ არის და როგორ გამიხარდა როგორ და ეხლა ხო წარმოგიდგენია მე ამისი ნიჭი და უნარი არ მაქვს მაგრამ ეს ხო ღვთისყალობა იყო შემდგომ მამა არჩილთან უამრავი ათასობით ხალხი დადის მაგრამ არავის არ მოусმენია და არავის არ უგზნია რომ მამა არჩილის ლოცვას ანგელოზები და მეთი თან ახლავს ხადია მაგრამ მუსიკა რო ვინმეს მოესმინა არ გამიგია შეიძლება ვიღაცას კი მოусმენია მაგრამ არ გაუხმაურებია შეიძლება მაგრამ მე ეს როგორ მოვხმობ აღტაცება მომიცვა სიხარულმა მომიცვა წმენა სიხარული ყველაფერი ეს ერთად და რა თქმა უნდა ბოლომდე დავწვდი ის ხანძლივი არ ყოფილა ეს ლოცვები დაამთავრა მამაარჩილმა თავისი ეს ლოცვები და რომ მოდის ეხლა და დაამთავრა და აქ ხედავ უამრავი ხალხი ელოდება სია იყო დაწერილი სია ვინ შემდეგ არის და ასეთი დაყალებულია და კაცო მე რითვისაც მოვედი უკვე ყველაფერი თავად ღმერთმა მანახა აჩვენა დამიდასტურა მამაარჩილის ღვთისმიერება მადლიერება, სულიერება, ზეციური ეს ხმა და ჩასატივი იყო და აღარ მინდა უკვე შევაწუხო. ხო? აგერ ხალხს რატო გადაუხდე წინ. რომლებიც რაღაც თავისი პრობლემებით მისულან მასთან სასაუბროთ და მივედი, გავკადნიებდი, გადავდები წინ და ვეუბნები, აი, მამაარჩილ ოლისიდან ჩამოვედი შენ სანახავად რაღაც ინტერესი მქონდა რაღაცას ვეძებდი და რაც მაინტერესებდა რისთვისაც შენთან მოვედი პირადად შენ რისთვისაც მოვედი ყველაფერი ღმერთმა კეთილად დამიდასტურა კეთილად ღვთიურად და მე აღარაფერი არ მინდა მადლობელი ვარ შენი მადლობელი ვარ ღმერთის მადლობელი ვარ და ამ ლოცვა წავალ ახალსახში გახარებული უცხარი ახლა ცხადია ის მამაარჩილი ეს რო უცხარი ასეთნაირად რო უცხარი თანაც რა ვიცი შენი მეგობარიც იქ მიდგა ხო მოიცადეო მითხრა ახლა მე თვითონ მინდა შენთან გასაუბრებაო მისნება არის ხო მე ხო ვარ დავეტყოდი და ერთი პედერა ის კონდა რა ოთახი იქა ტაძრის შესასვლელთან იქ სამრეკლოზე ვიცი და ანახდა და ახლა ზივშევეტი ჩემი მეგობარი ძილიკაცი და არის კანადა ის რო შემოვიდა უკვე ზივის ვეტებოდი კი პატარა ოთახში და ხატები აქვს მაგას იქა ყველაფერი თავი დასასვენებელი და ასე აღსარებასაც ალბათ იგივარებს და ხოიცი მამაარჩილი დაიწყებდა ჩაერთვება და
ისა ქადაგება დღეს ისა ერთი საათი ისე ილაპარაკა რომ არ შეუწყვეტი და რაღაცა აი ყველაფერი აღირსო რაღაც საერთო რაღაცა აღარჩეულები ხაებრივი ძალით და აი დამთავრდა ეს ყველაფერი და მე დავიცოდი შოჯები აბა კარგად იყავით ისა და დაატყიალდა მამა არჩილი დაატყიალდა და მისთვის ყველაზე ძვირფასი ხატი იფერო ეკიდა ხო ჩამოხსნა და მომცა აუ მე უთხარი თუ ესა და ასე დავშორდით ერთმანეთს ასეთი იყო ჩემი შეხვედრა მამა არჩილს ხო საინტერესოა რო კარგი ხილი მიყვარს ეხლა მაშინ სულ სხვა იყო მაშინ მე თვითონ მეძიებდი და მეძიებელი ვიყავი და ახლა მეძიებელი ვარ მაგრამ რასაც მაშინ ვეძებდი ეს უკვე სულ სხვა არის ეხლა მამა არჩილი მარტო კი არა უამრავი ყავს მეც ნათელი მანათობელი და ნათელი შვილი და სახური დედამიწაზე და ვარ ახარებული ვარ ბედნიერი თქვენთან საუბრობ თქვენთან ვარ ბედნიერი მინდა რომ ჩვენმა საუბარმა თქვენზე კეთილი ზეგავლენა მოახდინოს რომ აი მოხდეს დაბადება ახლებურად ახალი ცხოვრება რო დავიწყოთ ვიდან ხანდეს ხო ისწავლები ვიყავით და საფრთხეს მიმართულები მაგრამ რეაქტიული თვითმფრინავებს რო გადართავენ ხოლმე ზებგერით სიჩქარეზე ჰაეში უცებ გავარდება ისა რაღაც ბომბი გავარდა თითქოს და მე გვესმის თვითმფრინავის ხმა ანუ გარკვეული დაბალი სიჩქარით მიდის თვითმფრინავი და მე უცებ გადართავენ ზებგერით სიჩქარეზე და ტყვიასავით გავარდება აი ასეთი იყოს დღეს ჩვენი შეხვედრა ჩვენი ყველა ჩვენთაგანისათვის რომ ამიერიდან გასკეცებული სისწრაფით ვისწრაფოთ უმეტისაკენ ამინ